ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აფხაზეთის აფხაზური თემატიკის აქტუალობა სტუდენტების მიერ შემქშეკნული ნამუშევრები, რომლებიც ჩვენთვის და ქართულ აფხაზურ ურთიერთობებისთვის საბოლოოდ მნიშვნელოვანი შედეგის მომტანი იქნება და მე მჯერა რომ აი ესეთი მეცნიერული ახალგაზრული ენერგია ჩვენ მოვახერხებ ჩვენს აფხაზმებთან ერთად თანაცხოვრებას და ერთიანი სახელმწიფოს შექმნას და ეს ძალიან მალე უნდა მოხდეს. ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, რაც ზოგადად ჩვენს ქვეყანას აქვს და ის შედას რა პრობლემის წინაშე და გავარდ ყველაზე მთავარი არის ის რომ ამ ყველაფერს სათავეში უდგანან ახალგაზრდები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათ თხოვეს რომ ჩვენ ჩვენი გამოცდილება გაგვეზიარებინა, მაგრამ გულწრფელად ვთქვი და ახლაც გავმეორდები. ახალგაზრდობა ზუსტად ის ძალა, რომელსაც შესწევს ძალიან არქი, სწორი, ენერგიული, ახალი იდეების, ახალი სწორი ნაბიჯების გადადგმის სურვილიც, შესაძლებლობაც და უფრო მეტი ფანტაზია, გაბედულება ახალგაზრდობიდან გამომდინარე. წელს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებულმა აფხაზურმა ცენტრმა მთელი კვირეულის ორგანიზება მოახერხა და დღეს გაიმართა ამ კვირეულის დასკვნითი ღონისძიება. ჩვენი კვირეული დასრულდება ორი მთავარი ღონისძიებით. ეს არის დისკუსია ერთმანეთთან ურთიერთობისთვის განწირულნი. დისკუსიამ ძალიან საინტერესოდ ჩაიარა. განუზომელია ახალგაზრდების როლი. განუზომელია ჩვენი ცენტრის, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული ცენტრის მესხი ახალგაზრდები ერთობისთვის როლი და ამ როლის შეფასებასთან ერთად უკვე დიდი მოლოდინებია მთელ საქართველოში. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, მოგბძანებ.